ამ კონკურსის შესახებ კი მოგახსენებთ, რომ შარშან დაიწყო ეს კონკურსი. ქრისტინე მაგალითად მთლიანად სკოლის გაზეფიცირება მოიგო. რეგული იქნება აი ამ სტენდების კონკურსში. ასევე დიდი მადლობა მინდა შეფასებისათვის. თუმცა ის ხელმძღვანელებს ჟიური ფოტოების შეფასებისას. მიშა საყოლა კარგად იცნობთ. ფოტო ფასდება 1.5 კუბამდე. ტექნიკური შესრულება, თემატური აზრი და კომპოზიცია. შემდეგ ფოტოზე არის კარლინა გასული, ასე ვთქვა, და მიაქციოს ყურადღებაში, რომ კომპოზიციურად ჰარმონიული იყოს გადაწერებული ფოტოზე არსებული ფამის წარმოადგენები. ტექნიკური შესრულება, ზევით ხედავთ ჩვენ ზევით ფოტოზე, ქვევით არის შედარებით ფოკუსიდან ამოვარდნილი კადრი, მიმოქციოთ ყურადღება, რომ უნებურ პირობებში იყოს ფოტო გადაღებული. ეს ზოგიერთ ფრანტო კონტრასტულ განა ის იყო შეიძლება მომავალში. კონკურსში მონაწილეობა. რომელი კონკურსი გაუცხადდა, რომელიც სხვა ცოცხალი სამყაროს წარმომადგენლების გარეშე ვერ იარსებებს. ადამიანებისთვის ჩვენ მოუწოდებთ ყველას არ მოგლანდეთ. წარმოადგენელი და წარმოადგენელის რადომობის დრაგონიერი პაციენტები და ფინალში გადადის მარტოფის სკოლა, თუმცა ვაჯილდოებთ ასევე მოდობებისათვის და ძალიან სამეგრელო სტენდისთვის რუსთავის სკოლას. ეს ის თქვენ სკოლის გადაეცემა. და მცხეთამთიანეთის სკოლის წარმომადგენელს ხო? ლაპარანტას. და მოხდება მართლას შენი სკოლისათვის და მიმედი მაქვს რომ გამოიყენებთ სასწავლო პროცესში. პირველ ადგილზე გასული ფოტო ერეგრე ხუთიშვილი.
სამივე ხარ გადასული ფინალში და 20-ში გელოვნებით. ლუკა ტკანალაძე აღმოსწრება, ხო? ლუკა ტკანალაძე გახდა თბილისის გამარჯვებული მართლაც არაჩვეულებრივი ფოტოების ავტორია. ვერ მოახერხეთ მასთან დაკავშირება, თუმცა იმედია, რომ მას მიიღოთ ცოტა ის, იმიტომ რომ ეს ფოტოები არ უნდა დაიკარგოს და ოცნებას მოხდეს ფინალში. ლომაზესი ფოტოები. იმ სახურებს გამარჯვებას მეორე ადგილოსანი, რომელიც გახდა ზუკა ყარალაშვილი. დღეს გამართა ფოტოკონკურს ფოტოსინთეზის რეგიონალური ტური, რომელშიც გამოვლინდნენ გამარჯვებულები, სამი გამარჯვებული ცხეთამთიანეთში, ქვემოქართლში და თბილისში. ულოცავ ამბავშვებს წარმატებას. 21 მარტს გამართება უკვე საქართველოს ტური, დასკვნითი ფაზა ამ კონკურსის, რომელშიც გამოვლინდებიან სამი გამარჯვებული, ასევე უსურვებ ყველა ბავშვს წარმატებას. მადლობა მინდა გადაუხადო სენს და ყველას, ვინც დამეხმარა ამ კონკურსში მიღწევისთვის. ეს ფოტო გადაღებული მაქვს გველეთში, ყაზბეგში, ჩანჩქერთან ძალიან ახლოს. სასთარველოდი გამარჯვებას, რა, ბევრი სხვა ფოტოც იყო აქ უკეთესი, ძალიან ლამაზი, კარგად გადაღებული და გაწონასწორებული, მაგრამ რა ვიცი, მოხდა ისე, რომ ჟიურის ჩემი ფოტო მოეწონა ყველა ეს ფოტო. გამარჯვებას არ ველოდი, მაგრამ გამიხარდა ასე, რომ შეფასდა ჩემი ფოტო. ასე თუ ისე ნორმალური ფოტო გადავიღე, ლამაზი კუ, ტბის პირას. მე მომწონდა, მაგრამ გამარჯვებას ნამდვილად არ მოველოდი. გამიხარდა სენის პროექტში, რომ მივიღე მონაწილეობა და გამარჯვებულად რომ გამომავლინეს. მგონი რომ დღეს მერე მივყოფ ხელს და სისტემატურ სახეს მივცემ ფოტოსურათების გადაღებას. მისასამებელია ის ფაქტი, როდესაც ბავშვები უახლოვდებიან და იღებენ მონაწილეობას ბუნებასთან ურთიერთობაში, რაც შემდგომში მათ საქმიანობას, სწორ აზროვნებას განაპირობებს და თუნდაც ის რომ ახალგაზრდებმა გაიგეს თუ ვინ იყო ნიკო კეცხოველი, ეს უკვე დიდ რამეს ნიშნავს. რაც შეეხება ორგანიზებას, იყო მართლაც შესანიშნავი, ყველა დეტალი იყო კარგად გათვლილი და ვფიქრობ კმაყოფილი დარჩა მონაწილეებიც და ყველა დამცველი საზოგადოება.